ეს სახლი იქნება დღეის შემდეგ ქართველთა და ორთა საერთო სახლი. აქ ჩატარდება სხვადასხვა სახის ღონისძიებები, შეხვედრები, კონცერტები და მას აქვს თავისი დიდი დანიშნულება, დიდი მისია. როგორც მოგახსენეთ, ეს იქნება ქართველთა და ორთა სამშვიდობო ურთიერთობისაკენ გადადგმული ერთი ნაბიჯი კიდევ. ოსებმა დღეს ნიშნავენ ამ ღონისძიებას, თავის წინაპრების დაბადების დღეა, კოსტა ხეტაგუროვის დღეა, რომელიც არა მარტო საქართველოში ნიშნავენ, ჩრდილოეთ ოსეთის დღეს ხალხი იკრიბებიან და ლოცავენ. თავარი ჩვენი რა მოცანა რაც არის, აქ არსებობს საქართველოში ოსური ერი, რომელიც ცხოვრობს და მნიშვნელოვანი იმის არის, რომ აქ საშუალება იმ ოსებს, ვინც აქ ცხოვრობს, აღნიშნავს ესეთი დღეები. Большой праздник. Здесь его, как я понял, ежегодно, я здесь первый раз в этом году, ежегодно тут празднуют праздник Коста Оба, называется у них тут на грузинском языке. Хочу вернуться. Мое желание, безусловно, за. Я за эту идею. Еще раз вернуться сюда. ჩემო, ჩემო კარგებო, ჩემო ოსოძმებო, თქვენი ჯერიმე. შენი გული რაღა ფიხარ მისთანა, ეროშეს გამორკი ვარ შენ გამიხარე გამოდა განა.